იცით რა მიყვარს? წვიმის სურნელი, როცა დანამავს ასფალტს. აივანზე დავდიობი ხოლმე, როცა წვიმს და პატარა ბავშვივით, მთელი ძალით შევისუნთქავ იმ სურნელს. მაგ დროს ბევრჯერ მინატრია გარეთ გასვლა და რაღაც დაუოკებელი სურვილი გამჩენია წვიმაში სეირნობის. არ მიყვარს ქოლგა. სიმართლე გითხრა არ ვიცი მისი გამოგონება რა საჭირო იყო, მაგრამ ალბათ ეგეც იმ ადამიანებმა გამოიგონეს, ვინც წვიმას სხვა მხრიდან ვერ აღიქვამს. ავსხმა წვიმაც რომ იყოს, მაინც უქოლგოდ გავიდოდი გარეთ. არ ვიცი რამ განაპირობა ჩემი წვიმისადმი ასეთი სიყვარული. შეიძლება იმან, რომ შემოდგომის წვიმიან თვეში, 14 ნოემბერს დავიბადე. უსასრულოდ შემიძლია ვუყურო წვიმის წვეთები როგორ ასკდებიან. მთელი დღის მსხუნვარე მზისგან გახურებულ ასფალტს. წვიმაში იცით კიდევ რა მიყვარს? ჭექაქოხილი. ბევრს ალბათ გეშინიათ სამრის ქვეშ იმალებით, წამიერად კრთებით ჭექაქუხილის დროს, მაგრამ მე ეს მომენტი სიამოვნებას მანიჭებს. რა ვიცი, შეიძლება გიჟად ჩამთვალოთ, სულ გადაირია ეს გოგო, ჯერ წვიმა რა მოსაწონია, რა ხიბლავს ატალახებულ გზებში, კორპუსების დასველებულ ფასადებში, გუბეებში, მოღრუბლულ ცაში და ადიდებულ მდინარეშიო. მეორე კიდევ, რა მოსაწონია ჭექაქუხილი, რა ხიბლიდევს მასშიო. მაგრამ ამას მხოლოდ ის ადამიანები მიხვდებიან, ვინც წვიმაზე ჩემებ შეყვარებულნი არიან. შეიძლება შენც მიხვდე თუ მთელი გულით, სულით მიჰყვები წვიმის პროცესს. მის სურნელს შეიგრძნობ, ჭექაქუხილში არა რაღაც საშიშს, არამედ რაღაც ძლიერს, მკაცრს, დადებითს დაინახავ. მანამდე კი კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე მიყვარს წვიმა..